მოგესალმებით, ჩემო ახლობლებო, ჩემო ძვირფასებო, ჩემო შვილებო, ჩემო დებო, ძმებო, ჩემო საყვარელო ბაბუებო და ბებიებო. მე არ მახსოვს, რომ ამდენი როდისმე შევკრებილიყავით აქ ბეშუმობაზე, შუამთობაზე. ბევრი ვართ ხოლმე, მაგრამ წელს განსაკუთრებით მრავალრიცხოვნები ვართ. მრავალრიცხოვნები ვართ იმის გამო, რომ აჭარა, როგორც არასდროს არის წელში გამართული. აჭარა, რომელიც ჩვენ ჩავიბარეთ 8 წლის წინ, ეს იყო შეურაცხყოფილი, სიღატაკეში მყოფი, ჩაგვრის ქვეშ მყოფი, მაგრამ ძალიან ამაყი, ძალიან ღირსეული, ძალიან მშრომელი, ძალიან კარგი ხალხი. დღევანდელი აჭარა არა მხოლოდ დანარჩენი საქართველოს, არა მხოლოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის, არამედ ევროპელების, ამერიკელების კეთილი შურის, მიბაძვის, აღტაცების, ტაშისკვრის ობიექტია და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიმამაყოთ იმით, რომ შევქმენით მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო რეგიონი. ჩვენ დავიწყეთ რამდენი დღის წინ სამუშაოები და ეს არის ბოლო შუამთობა, როცა ჩვენ ბოლო მონაკვეთი აქ ამოდივართ ცუდი გზით. ჩვენ დავიწყეთ, როგორც იქნა გოდერძის და ადიგენის შემაერთებელი გზის მშენებლობა და აქაურობა აღარ იქნება ჩიხი. მეორე რაც გავაკეთეთ, ეხა ამოვდივარ და აღტაცებული ვარ ამ ფაქტით, აქვე დანისპარაულში ზუსტად რამდენიმე დღის წინ და ეხა მივედი რამდენიმე წუთის წინ და ვნახე, დაწყებულია ყველაზე მასშტაბური, ყველაზე საინტერესო სათხილამურო კურორტის მშენებლობა. აჭარას ექნება და საქართველოს ახალი სათხილამურო კურორტი, ესე იგი აღარ იქნება სიღარიბე, იქნებიან ტურისტები, იქნება ტრასა, იქნება სასტუმროები, აღარ იქნება სიღატაკე, გაჭირვება, სიღარიბე, გამოვალობა. ახლა მოვაწერეთ ხელი კონტრაქტს ფრანგებთან და ისე ჩქარა გაკეთდება, როგორც არსად მსოფლიოში ჩქარა არ შენდება სათხილამურო კურორტი. იმიტომ რომ ასეთია ვარშალომიძე და ასეთია ის ხალხი, ვინც ჩვენთან ერთად ქმნის ახალ აჭარას. თქვენ ნახეთ, როგორი ახალი საავადმყოფოები გავხსენით ჩვენ ჩაქვში, ქედაში, შუახევში, ყველა სოფელში იქნება ძალიან კარგი ექიმი. ჩვენ გვაქვს მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო კლინიკები აქ აჭარაში გახსნილი. და ჩვენ მივაღწევთ იმას, რომ დღეს თუ მოსახლეობის უმეტესობა უკვე დაზღვეულია, უახლოეს პერიოდში არ დარჩება არც ერთი მკვიდრი აჭარის, რომელსაც არ ექნება სრული სამედიცინო დაზღვევის პაკეტი, სრული დაცულობა, სრული ხელმისაწვდომობა ამ საავადმყოფოების, იმიტომ რომ ხალხი თავჯდომდეს უკეთესად, ხალხი იყოს ჯანმრთელი, ხალხი ბედნიერად და დარწმუნებით უყურებდეს მომავალს. თქვენ ყოველთვის გიყურებდნენ წარსულის პოლიტიკოსები და ეხლა ვინც წარსულიდან აცხადებს, რომ თურმე ძველი დრო უკეთესი ყოფილა. ვინც ტელევიზიით ყვება, რომ თურმე ახალი კურორტები, ეს არის მთის დამახინჯება, თურმე ახალი გზები, ეს არის თქვენი აუთენტურობის შეურაცხყოფა. ის ხალხი ვინც იძახის, რომ ჩვენ უნდა დავუბრუნდოთ ძველი კორუმპირებული მოხელეები. ის ხალხი ვინც იძახის, რომ ჩვენ უნდა დავუბრუნდოთ ძველებური ცხოვრების წესი. ის ხალხი ვინც გვეუბნება, რომ უნდა დავბრუნდეთ ძველი იმპერიული კონტროლის ქვეშ, რადგან იქ უფრო კომფორტულად ვგრძნობთ თავს. ჩვენ მათ გვინდა უთხრათ, ჩვენ უკან წასასვლელი არსად აღარა გვაქვს. საქართველო და აჭარა იმოძრაებს მხოლოდ წინ, უკეთესი მომავლისკენ, როგორც ჩვენ ყველამ ერთად დავსახეთ. იმიტომ რომ ძალიან მარტივია სიტუაცია. ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, ვინც რა არ უნდა გამოხატოს პოზიცია. ამას წინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოვკარი თვალს პოლიტიკოსს და ესე იძახოდა, რომ კი, ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, წავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. ყველაფრის დანგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის, ისეთი ექსპერტები არიან, მაგათ ხელში რო ჩაუგდო, თუნდაც ჩვენიც 50 სართულიანი ცათამბჯენები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. ჩვენ ასაშენებელი გვაქვს. ჩვენ ასაშენებელი გვაქვს ახალი კურორტები, ახალი სკოლები, ახალი უნივერსიტეტები, არსებული გვაქვს გასაუმჯობესებელი. ჩვენ ჩვენ შვილებს უნდა მივცეთ საუკეთესო განათლება, ახალი საავადმყოფოები, ახალი ამბულატორიები, ყველა ხეობაში უნდა მივიდეთ კარგი გზით, ყველა ადამიანს უნდა ქონდეს სოციალური და სამედიცინო დაზღვევა, ყველას უნდა შეელოს თავის შვილი გააგზავნოს საქართველოში საუკეთესო უნივერსიტეტში და უცხოეთში საუკეთესო უნივერსიტეტში. ყველას უნდა ქონდეს საშუალება, რომ დაიწყოს თავისი ბიზნესი. ყველას ექნება საშუალება, რომ გახსნას რაღაცა ახალი საქმე, თვითონ დასაქმდეს და დაასაქმოს ხალხი. ეს არის ჩვენი პოლიტიკა და ეს არის ჩვენი პოზიცია. და ვერავინ ვერასოდეს აქაურობას ვეღარ დააბრუნებს უკუნეთში, უგზოობაში, უპერსპექტივობაში, კორუფციაში, კრიმინალში, მონობაში. ჩვენ გავთავისუფლდით და თავისუფლებას არაფერი არ ჯობს ამ ქვეყანაზე. ჩვენ ვართ მთავრობა, რომელიც ხალხს ზემოდან ქვემოთ კი არ უყურებს. იქიდან კი არ მოგვმართავთ რაღაც გორაკიდან. გიყურებთ ქვემოდან ზემოთ. თქვენ ხართ ზემოთ, მე ვარ ქვემოთ. იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის ვიყოთ თქვენი ერთგული მსახურები, თქვენი გზამკვლევები, თქვენი ყველანაირი დარდის გამზიარებლები, თქვენთვის და თქვენთან ერთად ნამდვილად ჩვენ შევქმნით უკეთეს ქვეყანას, შევქმნით უკეთეს საქართველოს, ჩვენი შვილები იქნებიან ბედნიერები, ჩვენ შემდგომ გამარჯვებას ვერაფერი წინ ვერ დაუდგება და ჩვენ აუცილებლად გავალთ სამშვიდობოზე, როგორც არასდროს ვარ დარწმუნებული ამაში. და ბოლოს მინდა გითხრათ, საქართველოს მთავრობა არ ყოფილა ასეთი ძლიერი არასდროს ისტორიაში. მაგრამ ჩვენი მთავრობა არის ძლიერი მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენი ხალხი არ ყოფილა ასეთ ძლიერი სულით არასდროს ისტორიაში. ჩვენი ხალხმა, რომელმაც განიცადა ენერგეტიკული ემბარგო, ყველანაირი პროვოკაციები, ეკონომიკური ემბარგო, ბოლოს და ბოლოს ომი, ამ კუთხის შვილები დაეცენ ჩვენ დამპყრობელთან ბრძოლაში იმისათვის, რომ ჩვენ ყოფილიყავით თავისუფლები და ერთი დღე არ გაგვიჩენებია მშენებლობა. ისინი დაეცენ ფრონტზე და მათ სახელზეც ავაშენებთ ახალ აჭარას. მათ სახელზეც ავაშენებთ ახალ საქართველოს. ვერავინ მათ გზიდან ვერ გადაგვახვევებს. იმიტომ რომ ჩვენი ხალხი არის ძლიერი, ჩვენი ხალხი არის მშენებელი, ჩვენი ხალხი არის შემქმნელი, ჩვენი ხალხი არის პატიოსანი და არ იყიდება, ჩვენი ხალხი არ ტყუვდება, როგორც გონია ჩვენ დამპყრობელს. იმიტომ რომ ჩვენ ხალხს გააჩნია ის, რაც მათ არ გააჩნიათ. მათ შეეძლოთ გააჩნდეთ ბევრი ფული, შეეძლოთ გააჩნდეთ ბევრი ჯარებიც, შეიძლება გააჩნდეთ ბევრი ტერიტორიაც, მაგრამ ჩვენ გვაქვს მთავარი რაღაცა. ჩვენ გვაქვს ღირსება, საკუთარი თავის წმენა, ერთმანეთის გვერდში დგომა, წესიერება და ჩვენ გვჯერა ჩვენი მომავლის. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო.